მშვიდობისათვის ახალი ამბები თეთრშია საინფორმაციო გამოშვება კურსორი. Მაჟორიტარის ბიურო მოქალაქეების მიღებას აგრძელებს. Თუ რა პრობლემებით მიმართავენ ბიუროს წევრებს ფოთელები, ამ თემით დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი დაინტერესდა. Უკვე ერთ თვეზე მეტი რაც ფოთში მაჟორიტარის ბიურო ამოქმედდა. Მას ზურაბ ჩაჩუა ხელმძღვანელობს. ბიუროში სულ 4 წევრი ირიცხება. Ამ დროისათვის მაჟორიტარის ბიუროს დახმარებისთვის 757 მოქალაქე მიმართა. Biuros წევრი ზურაბ ფაჩულია ამბობს რომ მათ მოქალაქეები ძირითადად სოციალურ, ჯანდაცვის, საბანკო, იურიდიულ საკითხებზე მიმართავენ. Მისივე განცხადებით ხშირია შემთხვევები, როცა ბიუროში ავტოფარეხების დემონტაჟის დროს დაზარალებული მოქალაქეებიც მოდიან. ჩვენ ბიუროში ვიხილავთ თითოეულ წერილს, ვქოთა თითოეულ სათხოვარს და ხდება ამ წერილებზე შესაძლოა რეაგირება. Პროცესი ცნობა ასევე მაჟორიტარ დეპუტატი კოლდონი ეკაბესელია, იგზავნება წელის ნაწილი პარლამენტში, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში, ზოგიერთი წელების ნაწილი მერიის შესაბამის სამსახურებში და ბიუროს მიერ ხდება ამ წელების გაკონტროლება, როგორც მათ შესრულება, ისევე რა რეაგირება უხო თითოეულ მათგანს და შესაძლებლის ფარგლებში ხდება დახმარების აღმოჩენა მოქალაქეების მხრიდანაც, მოქალაქეების მიმართ. ფოთელი მანანა ჟღენტი 3 წლის განმავლობაში დაუსაქმებელთა რიცხვს განეკუთვნებოდა. მან ამ პრობლემის მოგვარების მიზნით მაჟორიტარის ბიუროს მიმართა. მანანა ჟღენტი ამბობს, რომ 2 კვირის შემდეგ ის ლაბორატორიული კვლევის ცენტრში ექიმ ბაქტერიოლოგად დაინიშნა. მუშაობდი ფოთისწყალკანალში, შემამცირეს ფოთისწყალკანალიდან და მიმართე 20 ხალბატონ ეკასთან მოვედი. ჩავაბარე სივი, მიმართე საქართველოს ოცნების ოფისს და ბატონს ზურამმა დამირეკა, შემატყობია რომ იყო ვაკანსია ლაბორატორიული კვლევის ცენტრში ექიმ ბაქტერიოლოგის ადგილზე და დავინიშნე ამ თანამდებობაზე. ვალი შეროზიაც ერთ-ერთი იმადგანია, ვინც მაჟორიტარის ბიუროს დახმარებას სთხოვს. ის ამბობს, რომ მას ჯამთელობის დაზღვევის პოლისი არ გააჩნია. ბიუროში აცხადებენ, რომ შესაბამის სამსახურს ვალი შეროზიას პრობლემა უკვე აცნობეს. მომართ ეკაბესელია წერილობით, მან დიდი ყურადღება მომაქცია, გაითვალისწინა ჩემი თხოვნა, მოვიდნენ ჩემთან სახლში, შეგვაფასეს და იმედია რომ ჩამოვა პოლისები ჩემ ოჯახს მიეკუთვნება და მაჟორიტარის ბიურო მერიის ადმინისტრაციულ შენობაში მეოთხე სართულზეა განლაგებული. მოქალაქეებს იქ ყოველ დღე ჩაბატკვირის გარდა დილის 9 საათიდან იღებენ. Арча Хорава сахалоби сахаловнебо састავლებლის მოსწავლეები კვირას თეატრში ფოთელებს სპექტაკლს მიკა გადიდებთ უფალოს წარუდგენენ. სპექტაკლი ვარლამ გოგუაძის პიესის მიხედვით შალვა ლიპარტელიანის რეჟისორობით დაიდგა. ამ სპექტაკლზე მოსწავლეები 1 სექტემბრიდან მუშაობენ. აღნიშნულმა სპექტაკლმა თეატრალურ ფესტივალზე მაჩაბელა პრემია მიიღო. სპექტაკლს კვირას რუსუდან ხორავა დაესწრება. რუსუდან ხორავა ფოთელი კომპოზიტორია. იგეგმება შალვა ლიპარტელიანის თეატრალური განყოფილების წლევანდელ წელს შალვა ლიპარტელიანის კლასის მოსწავლეებმა მორიგი დიდი წარმატებები მიიღეს ამ ფესტივალში მონაწილეობის დროს. ერთ-ერთი დიდი წარმატება იყო საუკეთესო ქალის და მამაკაცის როლის შესრულებისათვის ნომინაციები მიიღო ორმა ჩვენმა სასწავლებლის მოსწავლემ, ესენი არიან ელე მახარაძე და ბექა დავითაია. სასწავლებლმა წარადგინა პიესა ეს გადიდებთ უფალო. ეს არის ჩვენი თანამოქალაქის ვალამ გოგუაძის მიერ დადგმული პიესა. გრძელდება ჯემელ თოფურიას ხსოვნისადმი მიძღვნილი საჭადრაკო ფესტივალი, რომლის ფარგლებში 4 სხვადასხვა ტურნირი ეწყობა. ამჟამად ღია ტურნირი მიმდინარეობს, რომელშიც სხვადასხვა ასაკის პროფესიონალი და მოყვარული მოჭადრაკეები ასპარეზობენ. 4 ტურის შედეგებით ლიდერობენ ნიკა ღვამბერია და გოჩა ჩაჩუა. ღია ტურნირი 9 დეკემბერს დასრულდება. იგი მონაწილეობა ჯემალ თოფურიას მემორიალში, სადაც სტარტდება 7 ტური, 4-დან ჯერჯერობით მაქვს 4-დან ლიდერობ. იმედი მაქვს, გაგრძელდება და მივახსოვ წარმატებებს და გავყურებ ადგილს. ეს მონაწილეობს გამოცდილი მოჭადრაკეები, არიან საქართველოს ჩემპიონები, პრიზიორები. ძოლა რა თქმა უნდა არის ბოლომდე. შევესწრები მაქსიმალურად, შევინარჩუნო ეს წარმატება. 9-დან
ვინაიდან 18 დეკემბრის ჩათვლით კალინინგრადში კრივში ევროპის ჩემპიონატი გამართება ის ერთგვარი სამზადისია 2016 წლის რიო დე ჟანეიროს ოლიმპიური თამაშებისთვის. მასში მსაჯად ფოთი სპორტის სამსახურის უფროსი ზურაბ ტიბუა მიწოვლი. ჩემპიონატში ფოთელი მოკრივე იაგო კიზირიაცი ასპარეზებს. ნაკრებში კიდევ ერთი ფოთელი მწვრთნელი ვლადიმერ ჭანტურია ირიცხება. ეს არის 18-დან 22 წლამდე, რომელსაც ჰქვია ოლიმპიური მედი, ეს არის პირველი ევროპის ჩემპიონატი ამ ასაკში, რადგან ამ ჩემპიონატს ძალიან დიდი მიზანი აქვს, რადგან უკვე დაიწყო 4 წლიანი ციკლი რიო დე ჟანეიროს ოლიმპიურ თამაშებისთვის, რომელიც გამართება 2016 წელს და ჩვენ გვყავს საკმაოდ ძალიან პერსპექტიული მოკრივები საქართველოსში და კერძოდ ფოცხავს და მხოლოდ სამწუხაროდ მხოლოდ ერთი ხებულოს მონაწილეობას, ეს არის იაგო კიზირია. ახლა კი ამინდი დღეს ფოთში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა პლუს 16 გრადუსი დაფიქსირდა, ქროდა აღმოსავლეთის ქარი 10 მეტრი წამში. დღეს აღამოს ჰაერის ტემპერატურა პლუს 12 გრადუსამდე დაიკლებს. ჰიდროგრაფულ სამსახურში ამბობენ, რომ ხვალ ფოთში თითქმის მთელი დღის განმავლობაში იწვიმებს. ასევე იქროლებს დასავლეთის ქარი 18 მეტრი წამში. სინოპტიკოსების პროგნოზით კვირას ამინდი გამოიდარებს და უქმე დღე უნალექოდ ჩაივლის. გამოსასვლელი დღეები ნაწილდება ესე ხვალ იქნება რასასია მონოამინდი, შესაბამისად მთელი დღის განმავლობაში იქნება წვიმა, გაძლიერდება ქარი 18 მეტრ წამში, დასავლეთის ქარი მთელი დღის განმავლობაში თითქმის იქნება უამინდობა, საღამოსკენ თანთანობით ამინდი გაუმჯობესებისკენ გადადის. ზეგ უკვე ამინდი კარგი იქნება, ანუ კვირას გამოსასვლელი დღე გელოდებათ კარგი, შესაბამისად ტემპერატურაც ალბათ ცოტა აიწევს, მაგრამ მაინც ამთარი დგება, დეკემბერია და გაუმჯობესებას დიდად არ უნაველოდით. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტს. ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის მედიის ფინანსური სტაბილურობის, ინფორმაციის თავისუფლებისა და ჟურნალისტიკის საერთაშორისო სტანდარტის საკითხებზე ქორთიათ მაირიოტში გამართულ მედია კონფერენციაზე იმსჯელეს. აღნიშნულ თემებზე ქართული მედია საშუალებების წარმომადგენლებს გამოცდილება უცხოელმა კოლეგებმაც გაუზიარეს. ღონისძიება კოალიცია მედიის ადვოკატირებისათვის ორგანიზებითა და ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით ჩატარდა. To Central and Eastern Europe, and as you can see, television got a significantly larger chunk of the advertising revenue than in other countries in the region, the whole spending than in other countries. კონფერენციაზე როგორ ყველა ადამიანი ვისაც აინტერესებს მედია გარემო საქართველოში და კონფერენცია ეძღვნება 4 ძირითად თემას, ეს არის ფინანსები მედიაში, მათი გამჭვირვალობის აუცილებლობა, ეს არის ინფორმაციის თავისუფლება, ციფრულ მაუწყებლობას გადასვლა და ეთიკური სტანდარტების დაცვა ქართულ მედიაში. ეს არის ძირითადად 4 ჯგუფი საკითხების, რომლებზეც აუცილებელია მუშაობა იმისათვის, რომ ქართული მედია რეალურად იყოს დამოუკიდებელი, პლურალისტური და მიუკერძოებული. მედია კონფერენციის ორგანიზატორი არის კოალიცია მედიის ადვოკატირებისათვის, მხარდამჭერი არის ფონდი ღია საზოგადოება საქართველო. ძირითადი თემები, რომლებზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, არის მედიის ფინანსური დამოუკიდებლობა და სარეკლამო შემოსავლები, ინფორმაციის ხელმისაწვდომობის საკითხები, ასევე ეთიკის, ჟურნალისტური სტანდარტთან დაკავშირებული საკითხები და რაც მთავარია და ალბათ დღეს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ციფრულ მაუწყებლობა ზე გადასვლის საკითხი. ფინალური განხილვების ასე ვთქვათ სერია შეიძლება ასე უწოდოთ ამ შეხვედრას, სადაც ყველა მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დღეს არის მედიის სფეროში, მათ შორის სამართლებრივი, ფინანსური, ინსტიტუციური და შემდეგ, აი ამ საკითხებზე ვიმჟელებთ იმ პერსპექტივით, თუ რა შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ, რომ გავამჯობესოთ მედია გარემო. ეს იყო ჩემს ხალხთან არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. კურსორის დასრულების შემდეგ ეთერში გავა ტოკ-შოუ თემა. მე კი ორ შაბათამდე გემშვიდობებით. მშვიდობიან უქმე დღეებს გისურვებთ, ნახვამდის.